მშობლებო, რა ამბობს ახლა იოსები სიხასტი? გული ადამიანის სულიერ ხორციელი არსების ცენტრია. Ეს არაერთხელ გვითქვამთ და პირველ კურსზეც გვითქვამთ, რომ სულიერების და ხორციელების ცენტრიაო. Ადამიანის სულისა და ხო ადამიანიო შედგება სულისაგან და სხეულისგანო, მაგრამ ნახეთ რა ამბობს. Ეს უბრალო სული არა. Ანა უბრალო სული კი არ არის. Ara ubralot khortsi. Ana arts ubralot khortsi ar ari, ana arts ubralot suli ar ari. Mikhti? Sxeuli. Orive natsili sheurevnelat tan arsebobs. Gana sxeuli da suli sheertebuli ki are da shereuli ki ar ario, ro ertmanetchi ki ar ari gadasuli. Suli sulia, sxeuli sxeulia, magram ertmanetis gareshe chveni tskhovreba agar ikneba. Anu ertat mogvets. Zegi, sulisa da sxeuli sheurevneli, agond ertmanets ki ar erova, ertoba aris adamiani da am sheurevneli sulisa da sxeulis ertobis tsentria gulio. Rodesats goneba tavisi am kveqnat mogzaurobis shemdeg gulshi brundeba. Gulshi dabrunda goneba, mikhotkvit ro esamio, goneba guli da tskhovsqopeli suli. Ai rodesats goneba gulshi brundeba ადამიანი სინანულსა და ტირილს შეიგრძნობს. ეს წინაზეც გითხარით, გახსოვთ გონებაზე რომ ვისაუბრეთ, გონებაზე ვთქვით, ტირილს შეიგრძნობს. ანუ სინანულში ვარდები და ტირილს შეიგრძნობს. ეს იმის გამო ხდება, რომ გონება საკუთარი სულის იარებს ხედავს. გონება გაიღვიძა, მიხდი შენმა, გაცოცხლდა და უკვე ხდება სულში რა პრობლემებია. თუმცა გულში ამასთან ერთად ხო თქვით რო ცრემლი წამოაო. ამასთან ის სულის იარებს ხედავს, თუმცა გულში ღვთის მადლის განცდაცა ამ დროს. იტირი ხარ, მაგრამ ამ დროს ღვთის მადლის განცდაცა და სამოთხის შეგრძნებაც. წარმოიდგინე. სამოთხე გულშია უკვე. გულში გრძნობ რო სამოთხეა. ამაზე დიდი შეგრძნება შეიძლება? ამიტომ არის ის ცრემლი ყველაზე ტკბილია. მე შემდეგი გასაკვეთი ჩვენ გვაქვს გულმდუღარება, ანუ გულის ტირილი. ეს არის ალბათ კიდე უფრო აღმართ, ანუ იგივე თემის გაგრძელებაა, მაგრამ აი თაფლზე ტკბილი რო ცრემლია რა, აი ამასია ლაპარაკი იქ. მიხდი, იმიტომ რომ მაინც ისე ვერი ცხოვრებ საყვარელო, რომ ცოდვა არ ჩაიდინო, მიხდი? სურო აკონტროლო, სურა ცხოვრება ასეთი, ამის არ შეგეშინდეს, თუ ცუდად რაღაცა გამოგივიდა. ასეთია, ყველა ასეთია. ასეთი დიდი მამები ტირიან. დღედაღამე არ ჭამენ, არ ცვამენ და ისინი ხო და ჩვენ რო გქონდეს ცოდა რა გასაკვირია. ამიტომ ეს სინანული ცრემლი სულ გდევს და სულ უნდა იყოს წორე. ეს არის მართლმადიდებლობა, მაგრამ მე რო შენი ძველი ცოდებისგან და განიწმინდები და გამოიტირებ ამებს, მე უკვე მადლისგან ივსები. მიხდით? და ეხლა უყურე, კიტირი ხარ სინანულის გამო, მაგრამ ამ დროს სინანულთან ერთად რო გაერთიანდა გული და გონება, ნახე რა ხდება. თან არისო ღვთის მადლის განცდა, რომ ღვთის მადლი გაქვს გულში. მიზანი ხო ეგ არის, ამ მადლის მოპოვება, სულიწმინდის მადლის მოპოვება, ღვთის მადლი ეს არის. და იგივე სამოთხის შეგრძნებაო. აი მე რასაც ვიძახი ხოლმე, სამოთხე მარტო იქ კი არ არის, სამოთხე მდგომარეობა. სამოთხე შეიძლება გულში, აქ თუ გულში არ მოიპოვე ამ ცხოვრებაში სამოთხე, სამოთხეშიც ვერ მოხვდები. მიხვდით? სამოთხეში მოხვედრა აქედან იწყება. როგორც ვე განიწმენთ, გულს ნებებისგან ქრისტე შედის გულში, ეს არის სულიწმინდის მადლი, ანუ მადლი ღვთისა, და ესე იგი გულში უკვე სამოთხე, ანუ სამოთხე არის ღმერთთან მყოფობა, ადამიანის ღმერთთან შერიგება. ღმერთს ყველა გულში შესვლა უნდა, ყველა უნდა რომ გააბედნიეროს, მაგრამ შენი ამ პარტავნების გამო ვერ აღებ გულს რომ შემოვიდეს. თავისუფალი ნება კი შენ აქვს. ის ზალად არ შემოაკლოს შენ კარებს ასეთი შექმნა. იმ თავისუფლების ნებას არ დააყვეს. კერძო შენ უნდა ისწავლო იმ გულის გახება, თორე ღმერთი ყველა გულის წინადგა, ყველას დახარება უნდა, ყველას დატკაბობა უნდა, ყველას უნდა რომ ცრემლი წამოუვიდეს, ყველა ადამიანს ღმერთს უნდა რომ ყველა ადამიანს სიყვარულის ცრემლის დიოდეს, სინანულის ცრემლი. იმიტომ რომ ეს ცრემლი და სამოთხე გულში ერთი და იგივეაო რა, ამის გარეშე ეს არ არის. ეხლა სამოთხის შეგრძნებაც რა არის, იცი? აი ბოლოში იქნება და ვარემ მიუყვეთ ავიჩქაროთ. ნამდვილი ქრისტიანული ცხოვრება გულის სიღრმეშია. უყურე,
Nicolae Zeut, ai Cristianul lui Schoreba, ai scărat, ai zis, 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 Gulși nahteba, Isari, Cristianul, Ishore. Ahla uret, natlobamte, boroti, suli, sigrme, șiicereba, boroti, suli, sigrme, șiicereba. Da, gone bis casa, sulele, suhșops. Ruarga este andes, gone bata culio, mihti, taiciros, boroti, boroti. Ruarmogindes, eclesia, armogindes, natloba, armogindes. Marhua da se eclesiuri schoreba, natlobis shemdeg is kulidan kaniteuneba. Esh makzia la para, kulidan kaniteuneba, ftis madliki kulis centrshi ao. Mara amitom ari natloba upro mnishnelovani adamiani schorebashi vidre piradi dabadeba. Tken mogiqevit tu svas mouqevi. Gabrieli natlisxebi da ro tsavedi takedan. Mama Dimitri mikhadagaro ნამდვილი ადამიანის დაბადება არის ნათლობის დაბა, იმიტომ ქრისტეში დაბადება. ქრისტე კიდე გვეუბნება, ვინ ჩემს გარეშეა, ის არის მკვდარი, დაანებე მკვდრებს, დამარხონ თავიანთი მკვდარი. შენ ჩემთან წამოხვალო და მე ეძახის, მე ვარ აღდგომა და სიცოცხლე. ნახე უკვე ორი კატეგორია ადამიანების. ვინც ქრისტეშია, ეს არის სიცოცხლე და აქ არის, ვინც ქრისტეს გარეშეა, მკვდრები არიან, უკვე აქავე. რატო? იმიტომ რომ ასეთი ადამიანი ქრისტეს გარეშე ცხოვრობს შესაბამისად ასეთი რო გარდაიცვალოს ხდება ჯოჯოხეთში. ანუ ჯოჯოხეთში ხდება ვინც ქრისტეს გარეშე ცხოვრობს და ასეთ ადამიანებს აქვე მკვდარი უწოდა. ანუ სინამდვილეში ხო სიკვდილი არ არსებობს, სული მარადიულია. მაგრამ ჯოჯოხეთში მოხვედრას ეძახის ღმერთის მკვდარ ადამიანს. მიხდით სარხთის გათვლა. ეხლა უყურე. Amitom aris natloba upro meti dabadebis dxeze mnishnelovani sheni natlobis dxea da chven umetesobam arts ki vitsit romel dxesa vart monatruli guli khortsiali da surieli tskhovrebis tsqarovao magram sheizleba gaxtes sulis sikudilis tsqarots ekhla gagaxsenebt sakharebashi aseti rame ro tseria rom ai rogor xteba mrushoba moparva katsiskula ჯერ გულში იბადება აზრი. მიხდი რომ მოიპაროს. გული განიმშვალება ამ მოპარვით. მერე უკვე იპაროს კაცი. ანუ გულში ჩნდება ჯერ პარვა, მრუშობა, გარყვნილება დაცემა ადამიანის და მერე რეალურად აკეთებს ადამიანი. ეგრე რომ აი ესეთი გამოთქმა გულმა საითაც გაგიწიოს ის გააკეთე არასწორი გამოთქმა. ვნებიანი გული გაიწევს Christes snebisat ina undeku. Tu paroa, tu mrushoba, tu garqnileba, gulma aketkan gaitsevs, amis kenavas ad gaitsevs. Anu es gamotkma ro gulma saitats gagitsio shvilo shenis gaakete, es ar sheileba. Es kholot mashin unda utkhra, tu guli gatsmendilia unebebiskan. Ai daimakhsoret es arasore rcheva. Khan ai sitqaze unda gatkhovdes kho gogo da mshobelse gitkheba de da ar vitsi ra gavaketo qauqve ar gaqvera to zalyan soret gekitkheba ra itsi svale ra moxteko sheqvarebulobaze qela lamazi chans da qela peri kargia ere itsqeba problemeb unda ra una urchios de da mnakhet da chven kide ase shvilo guli saitats gagitses guli sad gauces gulshi unebebi tsavsia qela adamians da akhla ra chven sasare kneba unebebi ar ushromi ar uqvatsi amaze ro ganzmindos გული უფლის მისაღები დარბაზია, ეს არაერთხელ მითქვამს ხო თქვენთვის. ეს თუ არის ჩვენი მისაღები დარბაზი, ვეფხის ტყაოსნობაზე ვისაუბროთ, გული არის ღმერთის და შენი შეხვედრის დარბაზი. და ქეთევანის და ღმერთის შეხვედრის დარბაზი გიორგი რა იქნება? ქეთევანის და ღმერთის შეხვედრის დარბაზი. გულიდან. ის ქეთევანის გული არის ქეთევანის და ღმერთის შეხვედრის დარბაზი. გიორგის და მიხვდი, ჩემი გული კი არ არის ამის და ღმერთის შეხვედრის, ან რომელიღაც გული. არა, შენი გული არის შენი და შენი ღმერთის შეხვედრის დარბაზი. ეს ახლა ჩემი და ყველას ერთად შეხვედრის დარბაზია. მიხვდით? ამე ღმერთთან თუ შეხვედრა მინდა, მხოლოდ გულში შესაძლებელია ეს, რომ შევიკრიბოთ აი ესე და აბა როგორ ახარო ვესაუბრო. საუბარს რა ქვია? ლოცვა. მიხვდით? შეიძლება ლოცვის გარეშე შედგეს რაიმე ურთიერთობა. ღმერთთან საუბარი მოთ
Martul lotsuit, anuitam lotsos, vins camorit haus, imasuka darbaz tsarieli, taketili, ca sa gebia lotsuara, amitit scheba cu elaperi, sa atschisia. Hoda, cnobistui, getpetrom, amisem de hogundugare, baga kikiwe, gulisterili, anutawari, gushin, sa atschlira uki di adamiasta, șem de gitreba otri, gasak otri, otri velotsuas. Internetul nu știu la vânia. Da, am teme pescuia, tătșcali lătșa. Otrăjeri care nevă tătșcali lătșa. Anu otrăș cu adânsca, casa cu eti mieț cu nevă. Anu ești tăsul lătșa zău unda vișa obră. Într-o lume sări gata am scuit. Am izgarișa veranii aiu nebe bis gășoare baza gulidan șoțle pele. Xovolos gulizeta, prizelixona uplisa. Dam trist ina udec șiri lătșa. Guli ჩვენი შინაგანი ადამიანი. Იგი იხსნება მადლიანი მოღვაწეობით. Აი გაუღე გული და შემოვიდა ღმერთი. Აი რითი იხსნებაო? Თუ მადლიანად არ იხწვიო რა. Მადლიანი მოღვაწეობა იცი რა არის? ლოცვებსო არაცდენ, მარხვებს არაცდენ, ზომიერი ჭამა გაქვს, ზომიერი ძილი გაქვს, ზომიერი სიტყვა გაქვს მოზომილი. Ari gine bi, ari cheule bi, setemet sarla parakob, anu taușek aue bitmet peleb, taușek aue buli harkurit, ro, chartuli araga kizra, aut haven taușida, roke bida, smoke bida, aut haven durebe bitu araga, mere, bijaze, xir gine basu arismen, echla multinme bitski, asu gine bazia, kai patara multinme bida, kanal, kan lanzui tari koela, mi to martoben taușkaș. Așa disis. O mere toali, toali, rușulic adrebis urebit, hoțu așuetului tamașe birou, așa dis. Și în gonie tamașe, iar avem mocla, micla, micla, micla. Aba arari, se ia, cu el a perigatul, se ia arari. Mere aesc adrebisul aziane, pentru asta, riti da gaziane, scurit, toali tupirit, guseti da giziane, unebit riti a gizane, zarac, nișmeloba, sami vei unda gadaketo. Adamiani, სკული თუ ღთის ნების აღსრულებას წყვეტს და ეშმაკის ტყეობაში ექცევა, აი ჩვენ რო თქვით. Მის ცხოვრებაში ქრისტე აღარავინ არ არის. ქრისტეს გარეშე ცხოვრობს რა. Მაშინ ის ნეულდება და კვდება. მიხვდი რა არის უკვე. გულის სიკვდილი. Აი რას თქვით, ქრისტეს გარეშე. Ვაჭრობს ან ბიზნესმენი არა. Ოღონდ ქრისტე იმის ცხოვრობს, თორე ბიზნესმენი ტაძარშიც არის და Ari, businessmeni, ca si dadis, da, mi-i zgulșit, ce ulebi, o scor, mai ui, gaz businessmeni. S-a tot ardadis, aș luțul observă, mi-i zgulim cu daria. Mi-i ho, torgana, businessmen, oba, agigazala, mert, man, sporti, agigazala, mare, iseti sporti, agigazala, s-a tot roarcțalie, marto sporti, trohat, dacă o ui, mi-i hudi, cu daria. Anu, cerha merti, pirvedriș, mere, rațkin de gagete, aies. Codua verși ახწევს გულში, tu manamde arda ca cuneb sculis carze eșmac eulit armosa hobiu. Tau curdit armosa hobi. Anu, boroti armosa hobi tizrepsiemosulas. Gulis ertertis neuleba, ucodin roba, anu dauit scheba, da dauit scheba. Echla ucodin roba rari. Ai zogumezis. Arcodna arcodua. Am uitat ce marhua tu ai, am uitat ce marhua ești să hebda, am uitat ce marhua ar metule. Rogor, arga arici, ra, istaule mere, ruarici. Hogai, geru, agen marhua copila. Ucodinari, guli, ciojo hetia, nahet. Am uitat ce arari gamartleve, ciojo hetia, geomile. Octis madls, tu ari heb, guli, uhește baradgan, țarmocnis mrishanebas. Hom, batono. Suli suțmindurova, aramarto isarisrom, adamiani bilci, adamians bilci azrebiaks. Aramedroca, ședzenili codnit amakops, da kanik ithaus, zarmas da usakmur adamianes. Nahet hlakrar. Kvat gavic mindem, da dauic hera, atara nabicepik adaud gic, emlic amamuita, lotso șemi hvarda arvas, ten samic eliargam, iraso eziarebi, da čemtui sukes. Și nagani n-a ce atim se neba, ce mi se neba gahtar, o cealva am în așa un omit. Ce mi e o pe morce ai, am it sunt gmulă. Ucure, rogor ce uit imaze,
ai sarda distanța și cigaret se ce eu anume mișlis, na, hersi miș, morceau, e zi ghiu eu am întrebat Anu, scrisi cudi aruna gahizian de bdes, n-am dulegat smenda e gari. Scrisi cud suerski inda unda hedau teu. Mor marto hedau, s-a butat cud da. Scrisi rahatsa karsma inda ina hauda iskargi, arișentis, anu, holod kars hedau, scrisi. Da cud, șenși hedau, rogorce gaci de bani, ca e stațet hels. Ai suke, magari eu, da, am bobi. Echla amba dorotei, sanam chuen vnebiane biwart. Gul sarunda daugerot radgan soredats gamurdebulat davinakhavt esuke gitkharit ro sanam guli arganitsmindeba gul sarunda veltot imetoro mogvatqueps da shegvatsdens ekhla itsqeba gulis qurneba ra aes tema gointeresebs davidan kho tkvit guli ra ari mere guli rogor dasneult ekhla rogor ganikurnos me magalitat chemi guli gansakurni ekhla me es tema dideps upro es tema upro gointeresebs imetoro შეიძლება ბავშვების გული ჯერ არ არის დაავადებული და იმათ უნდა იფიქრო როგორ შეინარჩუნონ ეს სიწმინდე პატარებმა სანამ ნივთების სიყვარული დაეწყებათ და ასე შემდეგ ნებებით გაევსებათ გული დიდებს კიდე უკვე ეს ყველა დიდი ადამიანის გული განკურნებას მოითხოვს ახლა დავიწყოთ ადამიანის უმაღლესი მიზანია ღვთიური ცოდნის მოპოვება რადგან მასში მდგომარეობს მისი გადარჩენა. ესე იგი ღვთიური ცოდნა უნდა შევიძინოთ. აქ ათმცნებაზეა ლაპარაკი, აი ლოცვის ხარისზე, როგორ ლოცულობთ, როგორ მარხულობთ, როგორ ვაკონტროლებთ სიტყვას, თვას, ხულს, ამაზეა ლაპარაკი. ღმერთის ცოდნა ნიშნავს ადამიანის ურთიერთობას უფალთან. მიხდით, ღმერთის ცოდნა ეგ არის, რომ ურთიერთობ ღმერთისთვის იცვამ. ღმერთისთვის თუ ჩაიცვამ, მაპატია და გაღიზიანებულად ჩაიცვამს ქალი, ყველა კაცმა უყუროს, აინტერესებს, ღმერთს ამას მიუძღვნი, ძალიან მოკლე კაბას მიუძღვნი ღმერთს, ყველა შენ გაკვირდება, მიხვდით, აი ესე უნდა განსაზღვრო, ღმერთს მოძღვარი რომ სახში მოგდის, შარვას ჩაიცვამ, ბინის კურთხევა როგა, იცვამ შარვას, ხომ აქ დროს ყველა გეტყვის, აბა კაბები ჩაიც, მაშ ისე რატო იცვამ? ესე იგი ჯერ ამდენი არ გესმის, რომ ყოველი ჩაცმა უნდა ღმერთს მიუძღო. თუ მოძღვრისთვის არ იცვამ შარვალს, ქრისტესთვის უნდა ჩაიცვა შარვალი? აი სანამ ამას ქვია გონებით უნდა შევიკნოთ. აი ეს არის ღმერთის ცოდნა ეს არის. ჩაცმა უნდა ღმერთისთვის ჩაცმა ვისწავლო. ყვება ღმერთისთვის ყვება ვისწავლო, სიტყვა ღმერთის თვალი. ვილცი კადრები და თამაშები როა ღმერთისთვის, ანუ ერთმა მოძღვარმა ასე გითხრა, ღმერთს უნდა ისე ვისი აკეთე, რასაც აკეთებდიო, უბრალოდ ღმერთს მიუძღვენიო ყველაფერი. შენი წაკითხვა, შენი ქმედება, თამაში, ჩაცმა, ხო? მაგრამ მიუძღვნი, რომ შორტები ჩაუცვა ქრისტეს, ბიჭდებით. აი ესე შორტები, ხო იცით რაც არის? მიუძღვნი ამას? არ მიუძღვნი, ხო? მღვდელი რომ მოა, დახვდები მაგით? აი ასე უნდა მიხვდე რა. ამას ქვია უკვე საკუთარი თავის კონტროლი, ამას ქვია ღმერთს მიჩუნა და სანამ ამასე არ ვიცხოვრებთ, ამას ჯერ არ ქვია რომ ღმერთი ვიცით. აი ღმერთი ამანიცის, ვინც ასე ცხოვრობს. ხო. გამახსენდა ერთი მოწყვარი და მოკლედ თო ერთი კაცი ეუბნება მონასტერში პირველად იყო ცოლი დადიოდა და აი ამან უთხრა ჩემთვის თავარი პრინციპი აგიხსნავ და ეუბნება და ხო ეს კაც კიდე პრაქტიკული აი შეიძლება სიგარეტის მოწევა ეუბნება მაგალითად ი კაცო რაც გინდა გააკეთო მეთი არაფერს არ გიკძალავს ყველაფერი რაც აა შენ გაიხარე ეს რა კაი მოწყვარი მოვაწონა რა თავ შენ გაიხარე და შენ გენაცვალე შენ გენაცვალე და ხო და უბრალოდ ყველაფერი რასაც გააკეთებ ღმერთს მიუძღვენიო რა მეტი არაფერი აი ჩვენ აგიხსენიო დანარჩენ კაი წავიდა შენ გენაცვალე კოცნა წავიდა ეხლა ეს კაცი და გავიდა ერთი 10 წუთი და დაბრუნდა უკან იძღვირება მოდი აქაო ეს ეძახს ამ მოწყვარს რა იყო კაცო შენ მომატყუარა ყოფილი ხარ რატო კაცო რა მოგატყუ რა არა მომატყუეო შენ არ მითხარიო რომ მოწია თუ გინდა ეხლა რა ჩავედიო მანქანით ავიღე სიგარეტიო უკვე 2 საათიო რამდენი ხანიო ერთი 10 წელიო 2 საათი რო არ მომეწიოსო ესეთ შემთხვევა მე არ მახსოვსო ხო
Khoda, chavida sigareteo da shen kho mitkhari ro qela feri gmerts mi ro una gamekrao. Ai gmerto shen gizghuni ekhla amasho. Kho tkva mama omo. Kho ai qela feri mi uzghuni, ai shen gizghuni da ro una gamekrao utsvat mi ukhdio ro gmerts rogor mi uzghun sigareti. Moitsao. Moutriavi, modi ekhla sakhmeebi una gagirchio. O, kargat gagigiao. Esei kargat gagigiao ra. Ai gamikharda o ise kargat gagigiao. Chemi movaleoba egari ro agixsnao. Şen uge cargat gaig, eşla şen itciu, ben uge gastaul, zâdi eşla şer azgine gâgeteu, şen tan mes akme dabtaure bulimak, sing çoret gaig oiman, şo sigaret is motcevaz uermi utun, xoğmers, magas ki xudeva eske eskat, cem movale oba pedagogizat sisarilo, mes çoret agixsnator, eş şer asiza o uge individualuri ede ima şuveralun ve çayre o mixti, şer azginda tau isupaline bara, rastnish nasho mukça, şer azginda isuda gâgetu. Ихди магна вебприст қаусноба ра ари раз гинда исар унда гаакето да раз гмерц унда ис унда гаакето ай вебприст қаусане вина პირველი განკურნების საშუალება სინანული ამაზე უკვე ვილაპარაკე თავიდან ჩვენ უნდა სულ სინანულში ვიყოთ ეს წამოსდილ ადამ 18 წლიდან რო იწება და თუმეტეს 50-50-ს რო გადასდება იქ სინანულით იწება ყველაფერი მოკლედ ამის გარეშე არაფერი გამოა გულმა უნდა მოინანიოს და დაუბრუნდეს თავის ბუნებრივ მდგომარეობას თუ კი ცოდვამ დაკარგა გული გულის ეს მდგომარეობა სინანული დააბრუნებს მას ცოდვა ხო შევიდა და დაუკარგეთ მას თამყოფობა სინანული წვემლი აღვიდგენს იმ მდგომარეობას ვაი ესე არის ეს ლაპარაკი და შემდეგზე ესენი გვექნება უფრო გულის დამდაბლების გარეშე შეუძლებელია ბოროტისგან გათავისუფლება გულს კი ამდაბლებს სამი რამ თავშეკავება დაიმახსოვროთ ეს უკვე პრაქტიკულია თავშეკავება ძილისგან საჭმლისგან ამაზე არაერთხელ ვისაუბრეთ აქედან იწყება ყველაფერი უნებების შესვლა საკვებიდან იწყება ეს ცნობილია განსაკუთრებით აი კონტროლი უნდა საჭმელი უნდა მივიღოთ არა გემოს გამო რომ ეს მინდა ის მინდა ეს მინდა ეს უნდა რაღაცნაირად გადავეჩვიოთ უნდა მივიღოთ იმიტომ რომ ლოცვისთვის საქმის გაკეთებისთვის დავალებების შესრულებისთვის მე აუცილებლად უნდა დავიწყოთ კონტროლი. აი, მივიღე, ხო, ცოტა კიდე უნდა მინდოდეს, იმიტომ რომ უნდა დავანებოს ჭამას თავი. ეს კონტროლი ყველასთვის აუცილებელია. სხეულის განსვენებისგან, წმინდა მამები გვასწავლიან, რომ ნებებისგან ვიწმინდებით, ხო, ნებაყოფლობითი შრომით, როცა მე მინდა რომ გავიწმინდო და შრომობ, აი, როგორც ახლა გითხარი, ძილისგან თავშეკავება, შრომობ, მიწას ბარაო. სიკეთებს ვაკეთებ წავალ იმას დავეხ მიხდი აქტიურად ცხოვრობ მე საჭმლისგან ვიკავებ თავს აი აქტიურად უნდა ეს არის შრომით რომ ვიწმინდები და მეორე არის არანებაყოფლობითი ტვირთი ის ხო ჩემი ნებით ვაკეთებ და თუ ეს არ გავაკეთე არანებაყოფლობითი მოდის უფლისგან უკვე განსაცდელები ავანტყოფები ვიღაც ავანტყოფის მოულას ახშირო თუდად გამიხდება სიღატაკე სიღარიბე მერე მოდის ტრავმები ფიზიკური და თუნდაც გარდაცვალება რომელიც მერე ოჯახში ძალიან მძიმედ აისახება აი როცა შენ თვითონ არ ახარ 8 წელში მოკლედ სახთო 8 წელში მაშინ შობელი мама იმდენად უყარხარ რომ რაღაცნაირად გამოგაფხიზოს და მოგაბრუნოს ეკლესიისკენ არა ნებაყოფლობითი ტვირთის გამოგზავნას იწყებს და დამიმძიმდა ჯვარიო აი რო იტყვიან აგერ ჩამივარ და მშობელი მასული აგერ რაღაცა ღვიძლი დამიზიან და ვეღარჭამ ვეღარცვამ შენ რო არ შენ თავი დროზე რო აიჭედი ეხლა აი ტვირთი და ასე იმდენად უყარხარო ახლა ამ ფორმით შაქარი მაქო რო იყი სიმსივნე მაქო ესენი სულ საღთო საჩუქრებია ჩვენთვის ვინაიდან შენ თვითონ ამას არიცავდი ეხლა არანებაყოფლობითი ტვირთი მოგეცა ესაც უდიდესი სიყვარულის გამო ეს არის ძალიან ჩვენ ეხლა რომ რწმენა გქონდეს სიმსივნე ამ დაავადებებზე უნდა გვიხაროდეს რაღაცა ამტკვა უდიდება უფას როგორ უყარო არ უფას როგორ უნდა რომ აცხონოს უფალმა აი ესე უნდა მადლობას წირავდეთ ხო, გულის გაწმენდილია ის, ვისი გულიც არ განიკითხავს ღვთისმცნებების დაურღვევს. ეხლა მივედი დასკვნაზე. აი, როდის არის ჩემი გული გაწმენდილი? ამან დაარღვია, ხო, მარხო, ან მოკლეკაბა ჩაიცვა იმან, მაგრამ მე არ მაღიზიანებს ამის მოკლეკაბა. მიხდით? არ ბრაზდები. ესე არ მოეთრია, შე როგორ აო დავეცი, აყარ დაგინახო აქ, აგვით მასოლი, გავღიზიანდი. ესე იგი ჯერ
ჩემი გული ასზე არ არის, ხო? აი ნახეთ ახლა კიდე, გული გაწმენდილია, გულით გაწმენდილია. ვისი გულიც არ განიკითხავს ღვთისმცნებების დამრღვევს, არ იცავს მარხვას, არ ლოცულობს, მაგრამ მე ეს არ არის ჩემი საქმე. ჩემი საქმე ჩემი ცოდვების გამოსწორებაა და არ ამ ცოდვების გამოსწორება. მე ეს არ მიშლის ხელს, ისე მიყვარს. მიხდი? მე ეს პიროვნება მიყვარს, თორე როგორც ქალი კი არ მიყვარს და როგორც კაცი კი არ მიყვარს, მაშინ ცოცხალი სული როა ღვთის წინაშე რომ წარსდგება, აი ის მიყვარს და ის მაინტერესებს. თორე როგორც სიდეთს კი არ უყურებ იმას, როგორც ღვთის წინაშე რომ წარსდგება, იმ ადამიანს უყურებ, სხონდება თუ არა. მე რაში მოეხმარო მას? მიხდით, ხატება მიყვარს მაშინ ის დაუსრულებელი და უკდავირო. აი ამ დროს ხვდები რომ უკვე გული გაწმენდილია ადამიანს, მიხდი? სხვის სიცუდი თვალში არ გეჩხირება, შენ მაინც კარგს მოუძებნი რაღაცას რა, ამაგარია რა ესე. ხო, მოკლედ ყველას უყურებ გაწმენდილი თვალითო, აი ასე მიხვდები რომ გული გაწმენდილიო, სხვის სიცუდი აღარ გაღიზიანებს, შენ მაშინ მაინც კარგს იპოვი რაღაცას, ყველა ადანაშაულებს და რაღაცა გამართლებას მაინც მოუძებნი, შენ გაღიზიანებს გაბრაზებს შენი ცოდვა და იმასთან აგაკ საქმე. სხვის ცოდვასთან საქმე არ აგაკ. ასე ამბობს მამა თეოდორე. საკუთარი თავის მიმართ იყავი მკაცრი და დაუნდობელი, საკუთარი ცოდვის მიმართ და სხვის მიმართ შემდობიო და შემწყნარებელი. გაწმენდი გულს, არაფრის არ ეშინია თვით სიკვდილისაც, რადგანაც სიკვდილის შიში გულის განუწმენდობის შედეგია. გული რო არ გაგინწმენდია, იმიტომ გეშინია სიკვდილისო. გული ვისაც გაწმენდინეთ, აგარ ეშინია სიკვდილის. რატო? ღმერთთან მიახლება ზეიმია, რაც მე ვთქვი. მოზეიმ ეკლესიაში გადადიხარ, რა გაქვს ატი, რა ჯობია ასეთ სიკვდილი? ჩემთვის ხენაა სიკვდილი, ამბობს შოთა რუსთაველი. ხენა, გაყრა სულსა და ხოზე. რატო? ღმერთს უნდა შეეწყა, სამოთხეში გადადიხარ. რა ჯობი ამაზე კარგი არის რა, აბა რისთვის ცხოვრობ, ეს არ არის ჩვენი და მე კიდევ თქვა მეშინია სიკვდილის პირიქით, ვესწრაფი სიკვდილს. რატო? იმიტომ სიკვდილის კარებიდან უნდა შევიდა მარადიოს სამოთხეში და ჩემთვის ღმერთთან უფობის დაბრუნება სიცოცხლე, ის სიცოცხლე მწყურია მე და მხოლოდ სიკვდილის კარით შევდივარ იქ. რატო უნდა მეშინოდეს? რა არის აქ საშიში? მიხდით? ეხლა გადავდივართ ვეფხის ტყაოსნობაზე. კიდევ ვიმეორებ ჩემო ძვირფასებო, ეს თემა დღესაც შემოგთავაზა მიტროპოლიტმა იეროთეოს ვლახოსი. ხვდებით რომ უმეტესი თემები მისია. ამან ასეთი წიგნი შექმნა და იქიდან ამოქვესენი გაკეთებული ფსიქოთერაპია, ანუ მართლმადიდებლობით მკურნალობა, ანუ მართლმადიდებლური ფსიქოთერაპია, ფსიქოლოგიურად მოგვაწოდა წმინდანების ეს ურთულესი თემები. ადვილი ენით მოგვაწოდა რა, ადვილად, ანუ საიდუმლოები გადმოგუშალე 21 საუკუნისთვის გასაგებად. თორე წმინდანებს იმ მაღალ სულიერებაზე უწერია და ჩვენ იმებს ვერგებულობთ. კარგი, ამან გაგვიმარტივა რა. ეხლა ვეფხის ტყაოსნობა. მე ამ ნაწარმოებს ეს იძახის ავტორი ვინც დაწერა, შევარქმევდიო გულის პოემასო. აი ვეფხის ტყაოსნობა, სულზე გადის ყველაფერი. იმიტომ რომ თვითონ ტარიელია გული და მოკლედ ყველაფერს აღარ წავიკითხავ, ხო ვეღარ მოასწრებ. გული კრულია კაცისა, ხარბი და გაუძღომელი. გული ჟამად ყოველთა ჭირთა მთმოლ, ხინთა მდომელი. გული ბრმა ურჩი ხედვისა, თვით ვერას ვერგან მზომელი. ვერცა პატრონობს სიკვდილი, ვერცა პატრონი რომელიო. ესე იგი, ნახეთ, გული თუ ნებებით არის გული ავსილი, გაუმაძღარია მიწიერ სიამოვნებათან დობით გული. მას არ შეუძლია მოვლენათა სწორედ განჭვრეტა და სწორედ დანახვა. ერთი სურვილი დაილეო, მეორე უნდა, ეხლა ზაფხული მოვიდა, ეხლა ზღვაზე უნდა, ზამთარი მოვიდა, თოში უნდა, არ დაილევაო. სანამ ნებებით არის გულის ას, ეხლა ის საჭმელი უნდა, ეხლა ეს აღარ უნდა, ეხლა დიდი აკრანი, აუ ეხლა ესე მომწინდა, აღარ მინდა, ეხლა ეს ცოლი მინდა, ეს ცოლი აღარ უნდა, ეხლა სხვა ცოლი უნდა და ნუ არ დაილევა ასეთი სურვილები, მიხვდით? ამაზია. ეხლა ვნახოთ როგორი არის ტარიელი. ტარიელი ვითა კატავ ხოცდი ლომსაო, ესე იგი ძლიერი, ჩამოთვლი პირდაპირ. ამირბარობა წერია ერთგან, ესე იგი მხედამთავარი, ანუ თანამდებობა აქვს დიდი. გული მივეც თმობა ქანამცა აუგისა საკრძალველად. მოკლედ არ იცავს მცნებებს, უკრძალველია,
da, nebatat cu ei, anu gulim nebebit sausiac, da, sa-ți ieșit arias. Da, amitom ați dați, hoțuți soplis mocarul ei, ca aici am auzit, ca aici, ca aici traba hitsuhaj, asta tibice, gau, ica ne-au dihmal, spoila ce am zela pare, e tchel, vinci da, mina hau, da, e tchel, iau, sako, ehnate, opnidatorul, arieliu, da, hau. Hoda, asta tipati u mocare, traba ha, tidebis mocare, da, se șende. Moglet, ehlau ure, ai este umran amduli sicarul. Hoda, un ebian gurși, amduli sicarul, vertau ste baner, tiune, ai osan meor. Da, amitomat smisti sculi. Da, uvne buari adami, samot heșim, tocmai staner tatari. Da, roda, ai nahaio arca uida guli, ubrad, talian gauhard. Igive procesi mohta, ariel și marat, ariel sculi, cui trocam nebebit sausia. Da, ura aita, ne da, ne da, da, marta, daeca. Da, ariel cu ehudeva, anu nebebi unda, moișoro sculi, da, da, si quaruli darces, ansi quaruze uari undat cos. Mara, ariel gulia. Da, si quaruli scare și arșe uzlia, culs. Da, იწებს განდევნას ვნებების. Აი ეს არის ვეფხის თაოსნობა. ჩაიწვეს თავისი თავი, თავისი შეყარებული, თავისი პრობლემა, რომ განიდევნოს. დაისახა რა მიზნად, რომ უნდა განიდევნოს მორჩა, იმიტომ რომ სიყვარულს ვერ დათმობს. სხვანაირად ვერ გაძლებს. იქნება ისე უყვარს, რომ მართლა გული მისდის, ანუ. Არა, ამიტომ მისდის, თორე გულს რო განიცმენ, გული კი აღარ წაგივა. Vnebevi da sicarul iver tausteba gulșiet, ani suna iqos anes. Magitom istis, aba mere da tu agar mistis romo iqans. Intao gatsmendilia guli uke. To mașini kat suna tsasulo da guli. Mere ro uke nestani chai khuter. Ik agar mistis guli. Ik agar mi to guli gatsmendilia. Amitom iqheba tarielis gulis vnebebis gatsmenda. Mteli ნაწარმო ამიტომ არის გადახვეწილი, ამიტომ არ ჭამს, არ ხვდება ქალს, არ ხვდება ჯანს, არ ხვდება კაცს, არავის, მარტო ტირის. ტირის თვისთა ცოდვათა გამო. აი ამ ცრემლებზე მოგახსენებდი, თავის სუცაქციელებზე ტირის, რო უყარდა ჭამა, რო უყარდა სმა, რო უყარდა ლამაზი ქალი, რო უყარდა ტრაბახი, რო უყარდა დიდების მეტყველება და ამის გამოა, რო ჩამოსდის და ჩამოსდის ცრემლი. Mihdi, dar o să ganiți mindeba, misi guli strulat. Ici era să ambobs Erdogan. Am azi gauit, oi, Erdogan ambobs, ro, moglet, guli strulat, esara, dauit scheo, moglet, valebis gadahta, ora, ce ti s-o peși, ras drumitare, via, oai, guare, hlăbda, valeb suhtim, valeb, și anu ce mi s-o disacțiele, biscamo, am valeb suhtim, ai iese. Versa ce am să versa sau zili ara, cara peri ara, zusta tau și ca oba. Ce am iscan, zili iscan de dasfen de iscan. Rasut cu zusta terti erce ce de bahal ho. Aia se ase zili ara, ramero da ce de bude, se ti erce me meuri ara peri me guleba. Ai titkos se dga mocari la ce de ba. Dar rogor ce canic menți. Șotaru staveli, ahue treb stau și sine standare, jans anu ak. Mansulic mindis madli moi pova, dar misi guli uke samotxe. Samotxe cak, nestandare janic, mou pana șotam, da sahșit samotxe șeikuna, ojahi. Ikat samotxe și muhte. Mihti trahari gulis, gulis, nebe biscancan, tau și supleba. Șen gulși ho samotxe scad moi tan simitoro Criste șemoa. Șen ojahși samotxe smuat scop, ce modzui paso. Ikat samotxe și muhte. Ai rascu eu neva șota. Da, am spus arari monasteri, arari gandegiloba, saciro, tumca izgzațaris. Mara, ce n-am ce-i de vage une, ce n-o ceahi ce gidlia, ce kna, ce n-și gidlia, iți horo, s-a dat horo, da, iți o ehla. Arari da guiane buli arastros. Martma di de bluba și drua arasebu, ne bismier samsta, ne bismier asac și ce gidlia, spuzola da iți ho. Ta aria, cartulat gajiut de da, ceaițu au epist ca o izet, da, da, iți ho, sacutari cuena, Că nu obi bicina aptec purzola. Dar miuț huna este purzola, hmerț. Romeli țari si tot scleda actcoma. Da, aia sem taur de bani. Și în ața moebi, polosrom, se egina hetra sambops. Magram, șops, șența galhino, ce ma șenital henamau. Esari cartul, sai dumlo, anu, esa, eu ca eubneba. Ariel eubneba, autandilsro. Tu șen sari knebi galan molxenil me rogor ga gaoixare bo sari saidumlo kartuli bunebisa gaaxare gaixare me mashina ugznob shentan kargat qopnas mashina ugznob shentan kargat taws rotsa
ხედავ რომ შენ ჩემით გახარებული ხარ. Машин მიხარია მე შენთან ყოფნა. Ეს არის ქართული ბუნება, გაახარე, გაიხარე. საიდუმლო, სადაც რა თქმა უნდა შოთა რუსთაველში ვლინდება. Მოკლედ აქ ახლა მოკლედ მოგიყვებით შესავალს და უნდა გავიქცეთ უკვე. Მოკლედ არიელი ყובה ახლა თავის ამბებს, როგორც თქვით უკვე ყובה რომ მოკლედ გავიხსენო და ეს გამეორებული მაგ და ხო, დამიბარესო მოკლედ სასახლეში და მეუბნებიანო რომ ისაო გადაუწყვეტეთო რომ დედოფალი დავაქორწინოთო ნესტან დარეჯანზე ეუბნება. მივხვდი უკვე რომ შეთქმულებას ჰქონდა ადგილიო უკვე შერჩეული ყავდათო მისთვის სიძეო და უკვე მივხვდი რომ ცუდათაა ჩემი საქმეო. ეს ამირბარი იყო ამის გარეშე არ გადაწყვეტეს და მე დამიბარესო. მივედი და ანუ ნესტანის დედა და მამა ეუბნებიან რომ ნესტანის გათხოვება გვინდაო. ტარიო, სტარიელი კიდე თავდავიწყებით შეყვარებულია ნესტანი და ვაი მე უკვე მივხვდი რომ ამა წინასწარ აქვს შეთანხმებაო და აბა და ერთ-ერთიო აი ესეთი კაცი მოუძებნეთო ამა და ხარაზმას თავარი უფლისწულიო რა მეფის შვილიო და ე უთხარი თქვენ ვინ გეტყვით უარსო ყველას უყარხავთო ყველას გაუხარდებაო მართლაც მიწერეს ამ კაცს და იმათაც გაუხარდათ და სიძე გამოგზავნეს ახლა და არის აი უბედურებაში ახლა დაიბარა ნესტანმა აუ რა მაგარია ნესტანი არის ტარიელზე მაგარია რა ტარიელი ხო ყველაზე მაგარია ნესტანი კიდე უკეთ აი ნესტანი არის ფანტასტიკური გმირი რა მაინც გონია ყველაზე მაგარი მე ნესტანი მგონია და დაიბარა და ეგ არის შენი პირობაო, შენ ლაჩარო, არც კი მეგონა აქ თუ მოხვიდოდიო, შე პირობის გამტეხო, მოღალატე ეუბნებ. რატომ მეუბნები? რა რატომ მეუბნებიო? თურმე დედაჩემთან და მამაჩემთანო შენც იყოფილხარო, როცა მე სიძეს მირჩევდნენო. ესე იგი, დაივიწყეო ჩვენი სიყვარულის ამბავიო. ო და მოკლედ ცუდად მოიკეციო და მე ვთხარიო, მე ვიმკითხავსო მაგათ უკვე მოლაპარაკებული ქონდათ ეს ქონდათ ის ქონდათ ის ქონდათ და მოკლედ ეხლა ეუბნება, ეხლა მომისმინე ყურადღებითო. წახვალ და მოკლავ იმასო, არ მაინტერესებსო რა. ოღონდ, ეხლა შენსავით არ გაგიჯდეო და სულ არ გადაუვარო მთელი ჯარი არ მოუხოცო, ამ ხელა ცოდვაში ნუ ჩავარდებიო. მარტო ის მოკალი სიძეო. შეუვარდიო ჩუმათო, ბევრი მსხვერპლი რო არიყოსო. შეეხა ამას აუნდა როგორია, სენს კაცი სასიძო ჩამოსული და მიაკლა ადგილზე. რა, არ უნდა ტარიოს, მაგრამ მოკლედ ესე დავალებ. შეჯერობით აქ თავდება და აღარ გავახცელოთ რა. ესე სუდღეში ჩავარდა დარიელი, იმიტომ რომ შეყვარებულისგან მიიღო ძანება რომ მოკლავ იმას, არ მაინტერესებს. აი აქ ჩერდებით და ბოლოს უნდა ვთქვათ ორი მორალი. პირველი, ზოგჯერ თქმას ჯობს არათქმასა, ზოგჯერ თქმითაც დაშავდების. ანუ ზოგჯერ რო იტყვიო იჯობიაო რო არ თქვაო, მაგრამ ზოგჯერ უნდა იცოდე სათქმა ჯობია, სად არ თქმა, ე საკმაოდ თულიაო. ეგრე რომ რაც გინდა ყოველთვის თქვა, არ არის წორეო, შოთა ბრძენია და ძალიან დიდი აზრია ჩადებული. მეორე, ტერი მტერსა ვერა საუნებს, რომე კაცი თავსა ივნებსო. ესე იგი მტერი მტერს იმდენს ვერაუნებსო, შენ რო შენ თავსაუნებო. то შენი არასწორე ქმედები შენი უკვდავი და დაუსრულებელი სული ჯოჯოხეთში მოხდებაო ამაზე მეტი რა უნდა ამბო შენ თავს ხო მტერი მტერს ისე ვერაფერს აუნებსო საკუთარ თავს როგორც ადამიანი აუნებსო აი მთელი სრულყოფილი სიბზნია გადმოცემული რა რომელიც გვეხება ჩვენ